აი ასეთ ძალიან გემრიელ და არომატულ ატმის ნამსხვარს ვაცხობთ დღეს. თუ არასდროს გამოგიცხვიათ, აუცილებლად უნდა გამოაცხოთ. ძალიან უხდება ცხელ ზაფხულს ასეთი მსუბუქი და გემრიელი დესერტები. შეგვიძლია გამოიყენოთ ნებისმიერი ატამი, მე მაქვს ვაშლ ატამა, რომლებსაც დავჭრი ნაჭრებად. უმჯობესია ატამი არ იყოს გადამწიფებული და ძალიან წვნიანი რომ იშლებოდეს. ეს გადავდგათ გვერდზე და დავიწყოთ ცომის მომზადება. დაგვჭირდება 150 გრამი არაჟანი. მე გამოვიყენე მაღალპროცენტიანი არაჟანი. გამოგადგებათ ნებისმიერ პროცენტიანი. არის 150 გრამი და აი ასეთი 3 სავსე სუფრის კოვზი. ასევე დაგვჭირდება 180 გრამი შაქარი, 125 გრამი ზეთი, ვანილი, 250 გრამი უმაღლესი ხარისხის ფქვილი და სოდა ძმრით, წიკვი მარილი. რა თქმა უნდა, 3 დიდი კვერცხი, 0 კატეგორიის კვერცხი, რომლებსაც მოვათავსებ ღრმა თასში. დავაყარებ წიკვი მარილი და ცოტა გავთქვიფერო გულები დაიშალოს. მალევე დავაყაროთ შაქარიც. გავთქვიფოთ კარგად. გათეთრებამდე ვთქვიფავთ, აი ასეთი თეთრი და ფუმფულა უნდა გამოვიდეს. კარგი გათქვიფით, შაქარით შედარებით გადნება და ნამცხვარით უფრო ფაფუკი გამოგვივა. დავამატოთ ვანილი. ვამატებ არაჟანს. არაჟანი აიღეთ ნებისმიერი პროცენტისა, მნიშვნელობა არ აქვს. ცოტა გავთქვიფოთ მიქსერის დაბალ სიჩქარეზე, რომ შეურიოთ ერთმანეთს. ვამატებ ზეთს. ზეთის მაგალითად ყოველთვის შეგიძლიათ დაამატოთ იგივე რაოდენობის გამდნარი კარაკი, თუმცა ზეთით უფრო ფაფუკი გამოდის. ერთ ჩაის კოვს სოდას დავამატოთ ერთი სუფრის კოვზი ძმარი. გააქტიურდება სოდა და ისე დავამატოთ კვერცხიან მასას. ყოველთვის რაღაცის დამატების დროს აი ესე აუცილებლად გადავურიოთ, რომ თანაბრად განაწილდეს და შეერიოს. მერე დავიწყოთ ფქვილის დამატება. ფქვილი მაქვს უმაღლესი ხარისხის და ერთხელ უკვე გაცრილი. თუმცა როცა ვამატებ, ყოველთვის ვაცრი. ასე უფრო ერთგვაროვანი ცომი გამომივა. თვითონ ფქვილიც ჟანგბადით უფრო მდიდრდება გაცრის დროს. დავაცარი მთელი ფქვილი ერთ ჯერზე და გადავურევ მიქსერის დაბალ სიჩქარეზე. შეგიძლიათ გადაურიოთ ნიჩბით ან ხის კოვზით. უნდა მივიღოთ აი ესეთი არაჟნის სისქის ცომი. კოვზიდან რო იღვრება, ნახატის კვალს უნდა ტოვებდეს, უნდა რჩებოდეს ნახატი და ძალიან ნელა იშლებოდეს. მომზადებისას ყოველთვის დააკვირდით ვიდეოში ცომის სისქეს. ეს დამოკიდებულია ფქვილზეც და კვერცხების სიდიდეზეც. გამოვაცხობ 26 სანტიმეტრის მრგვალ ფორმაში. ძირზე დავაფინე პერგამენტის ქაღალდი და გვერდებზე წავუსი ზეთი. ჩავასხათ ცომი, რომელიც მთელ ზედაპირზე თანაბარად გაიშლება. ზევიდან მოვალაგე ატმის ნაჭრები. ვაშლ ატამას მე კანი არ გავაცალე, ასე უფრო მეგემრიელება მაქვს სახლის ატამი შეუწამლავი და ვაშლსაც, ატამსაც და მსხალსაც კანიანად მივირთმევ. თქვენ თუ გინდათ, შეგიძლიათ კანი გათალოთ და ისე გამოიყენოთ. თუ ჯერ კიდევ საძიებოში ეძებთ რეცეპტებს და დროს ტყუილად კარგავთ, ეს ის მომენტია, რომ გამოიწეროთ ჩვენი საიმედო არხი. გთავაზობთ გამოცდილ რეცეპტებს, ცხობის წინ დაგვიკომენტარებთ და ჩვენ იმავწოთ დაგაკვალიანებთ. ატამს ზემოდან უნდა მოვაყაროთ შაქარი, რომ ცოტა სიტკბო მიიღოს. მე მოვაყრი 2 სუფრის კოვს ყავისფერ შაქარს, რომელსაც ზემოდან დავამატე 1 ჩაის კოვზი დარიჩინი. დარიჩინი თუ არ გიყვართ, ეს აუცილებელი არ არის, თუმცა ძალიან აგემრიელებს. ვაცხობ წინასწარ გახურებულ ღუმელში 180 გრადუსზე 35-40 წუთი. მზაობა აუცილებლად ჩხირით უნდა გავსინჯოთ. მე გარედან კარგად შეწითლებული მიყვარს და შიგნითაც კარგად გამომშრალი, როცა ხილით, ნესტიანი ხილით როცა ვამზადებ. ღუმელი გამოვრთე და ღია კარები ცოტახანი ღუმელში დავტოვე შესაგრილებლად. მერე გადმოვდგი და გადმოვიტანე სეტკაზე. ასე დავტოვებ სეტკაზე სრულ გაციებამდე. უკვე გაციებულ ზემოდან მე მოვაყარე შაქრის ფხვნილი. ბოლოს ყოველთვის გადავიტანოთ დაფაზე დასაჭრელად და დასაგემოვნებლად.
თუ ჯერ კიდევ საძიებოში ეძებთ რეცეპტებს და დროს ტყუილად კარგავთ, ეს ის მომენტია, რომ გამოიწეროთ ჩვენი საიმედო არხი. გთავაზობთ გამოცდილ რეცეპტებს, ცხობის წინ დაგვიკომენტარებთ და ჩვენ იმავ წუთს დაგაკვალიანებთ. სასწაულად არომატული ნამცხვარია ფაფუკი და რბილი. ასე ადვილი გამოსაცხობი და ასეთი გემრიელი ნამცხვარი იშვიათია. სანამ სეზონია აუცილებლად გამოაცხეთ, თან როგორ უხდება ზაფხულს ასეთი მსუბუქი ტკბილეული კრემის გარეშე. და გემოვნება ჩემთვის ყველაზე საყვარელი მომენტია, მით უმეტეს რომ უკვე ერთი თვეა უშაქრო ყავაზე გადავედი და დესერტებსაც ნაკლებად ვაცხობ, უფრო სწორედ ნაკლებად მივირთმევ. ძალიან რბილი და ძალიან გემრიელი ნამცხვარი ატმის პეროგი გამოგვივიდა. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოგეწონებათ ეს ვიდეოც, აუცილებლად გადაინახეთ, შემოდგომა წინა გვაქვს და სხვადასხვა ხილით შეგიძლიათ მრავალჯერ გამოაცხოთ. ნებისმიერი ხილი ძალიან გემრიელი გამოვა. არხი თუ არა გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწეროთ, ამათ შემთხვევით ერთმანეთი არ დავკარგოთ. მე კი თქვენ ახლა დროებით დაგემშვიდობებით, შევხვდებით ახალი ვიდეოთი, იქამდე კი ბედნიერ დღეებს გისურვებ.